აზიის ევროპისა და წყნარი ოკეანის ქვეყნების ბიომრავალფეროვნების ფინანსირების ინიციატივის მეათე რეგიონულ დიალოგს მასპინძლობს. მსჯელობენ ბიომრავალფეროვნების დაცვაზე, კონსერვაციისთვის რესურსების მობილიზებასა და ქვეყნების ბიომრავალფეროვნების ეროვნული სტრატეგიების განვითარებაზე. მონაწილეობს 17 ქვეყნის მთავრობის წარმომადგენელი და ბიომრავალფეროვნების 70-მდე ექსპერტი. ერთადი გამოწვევა მსოფლიოში დღეს არის ბიომრავალფეროვნების კარგვა. Სწორედ ამას ემსახურება ეს დიალოგიც, როგორ მოძებნოთ დაფინანსება, რომ შევაჩეროთ ბიომრავალფეროვნების კარგვა, როგორ მოახდინოთ ტყეების აღდგენა, როგორ მოახდინოთ კონსერვაცია, რამდენად ვასრულებთ ბერნის კონვენციად და ამ თემატიკაზე ექნება საუბარი და გარდა ამისა სახელმწიფო ბიუჯეტმა რა უნდა გააკეთოს ამ კუთხით. Gairos განვითარების პროგრამა საქართველოს მთავრობა და 17-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი ერთად განვიხილოთ ბიომრავალფეროვნების დაცვის კუთხით დაფინანსების გზებს. Გლობალურ დონეზე ბიომრავალფეროვნება დიდი კრიზისის წინაშია. Урбанизациის გამო ფლორისა და ფაუნის სხვადასხვა სახეობის გაქრობა მიმდინარეობს. Შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების გზები განვიხილოთ. ხაზგასასმელია, რომ საქართველო ბიომრავალფეროვნების კუთხით ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანაა მსოფლიოში. Ფლორის 21% ენდემურია, 100 მეტი დაცული ტერიტორია, რაც საქართველოს მთავრობის დიდი ძალისხმევის შედეგია. ეს დიალოგი ბიომრავალფეროვნების ფინანსირების ექსპერტებისთვის გამოცდილების გაზიარების უმნიშვნელოვანესი პლატფორმა. ბიომრავალფეროვნების ფინანსირებაში არსებული დეფიციტის აღმოფხვრა და რესურსების ეფექტიანი მობილიზება შესაძლებელია მხოლოდ ერთიანი ძალისხმევით, რომელშიც ქვეყნების მთავრობები, კერძო სექტორი, არასამთავრობო ორგანიზაციები და ადგილობრივი საზოგადოებები უნდა იყვნენ ჩართულები.